ახლა როდესაც თქვენ მოიგეთ აუქციონი, გადაზიდვის შეკვეთა ავტომატურად განთავსდება თქვენი მანქანისთვის. თქვენი შეკვეთისთვის თვალისდევნებისთვის უბრალოდ გამოიყენეთ თქვენი თვალისდევნების გვერდით ჩემი შეკვეთის თვალისდევნებად და წკაპონებით. თქვენ ასევე შეგიძლიათ შეუკვეთოთ გადაზიდვის დაზღვევა რედაქტირების არჩევით. ძირითადი დაზღვევა ავტომატურად ემატება თქვენ შეკვეთას და ასევე შეგიძლიათ დაამატოთ დამატებითი დაფარვა თქვენი სიმშვიდისთვის. ასევე არსებობს შესაძლებლობა, აირჩიოთ შეუზღუდავი აუქციონის შენახვის ადგილი, რათა თავიდან აიცილოთ აუქციონის შენახვის დამატებითი საფასური. გთხოვთ გაითვალისწინოთ, რომ შენახვის ვადა იფარება მხოლოდ პირველი 2-3 დღის განმავლობაში აუქციონის ეზოში და 30 დღემდე დატვირთვის ადგილზე. შენახვის საფასური არის წევრის პასუხისმგებლობა. შემდეგი ნაბიჯი არის თქვენი შესყიდვისთვის გადახდა თქვენი გადაზიდვის შეკვეთასთან ერთად. უბრალოდ დააცკაპუნეთ გადაიხადე ახლა თქვენი ინვოისის მისაღებად. შეძენა და მიწოდება შესაძლებელია მხოლოდ საბანკო გადარიცხვით. გთხოვთ, დარწმუნდით, რომ დაამატეთ თქვენი ლოტის ნომერი თქვენ საბანკო ინსტრუქციებს. გადახდის დეტალები ხელმისაწვდომია თითოეულ ინვოისზე. თქვენი ინვოისი გაიგზავნება ანგარიშზე მითითებულ ელ-ფოსტის მისამართზე. გადახდის განხორციელების შემდეგ გთხოვთ ათვირთოთ თქვენი საბანკო დადასტურება გადარიცხვის დადასტურების მიმაგრება ზედაცკაპუნებით. გადაზიდვის შეთავაზებების შესახებ დამატებითი ინფორმაციისთვისა და დეტალებისთვის გადადით საერთაშორისო მიწოდების გვერდზე. ჩადეთ ნებისმიერი ლოტის ნომერი კალკულატორში, რათა შეამოწმოთ მიწოდების საბოლოო ფასი თქვენს ქვეყანაში, როგორიცაა გერმანია, ნიდერლანდები, არაბთა გაერთიანებული საამირო. თქვენ ასევე შეგიძლიათ შეამოწმოთ აუქციონის საფასური, ტრანსპორტირების ღირებულება და განბაჟების სავარაუდო თანხები ლოტის გვერდის კალკულატორზე. გთხოვთ გაითვალისწინოთ, რომ თქვენ არ გჭირდებათ განბაჟების წინასწარ გადახდა, ეს ინფორმაცია მხოლოდ თქვენი საბოლოო თანხის შეფასებისთვისაა.